ნაფიც მსაჯულებს გუდაურში მომხდარი მკვლელობის საქმეზე ვერდიქტის გამოსაცხადებლად კიდევ 8 საათი მიეცათ. მსაჯულები მერაბ კობიაშვილის საქმეს უკვე 24 საათზე მეტი აიხილავენ. ადვოკატებს პოზიტიური მოლოდინები აქვთ და ამბობენ, რომ საქმის მასალებში არანაირი მტკიცებულებები არ არის, რაც ბრალდებულის დანაშაულს დაადასტურებს. თუკი მსაჯულები კობიაშვილს გაამტყუნებენ, მას მინიმუმ 16 წლით პატიმრობა ელის. ჩვენი კორესპონდენტი ქეთი გაბრიაძე ადერმებს თვას პროცესს და ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება. გორის რაიონული სასამართლოდან კეთგისმოთ. დიახ, თამარ, დავიწყოთ პირველად ინფორმაციის განხილვით. აქ რამდენიმე წუთის წინ მედიასთან კომენტარი გააკეთა მერაბ კობიაშვილის მეუღლემ, რომელმაც თქვა, რომ შესაძლებელია, რომ ნაფიც მსაჯულებს უსმენდნენ. მან ეს განცხადება გააკეთა იმის საფუძველზე, რომ პროკურორებს წინასწარ ჰქონდათ სავარაუდოდ ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ ნაფიც მსაჯულები მოითხოვდნენ დამატებით 8 საათს იმისთვის, რომ გამოეტანათ საბოლოო ვერდიქტი. ისინი ამ დროისთვის არ იმყოფებიან გორის რაიონულ სასამართლოში და სწორედ ეს ბადებს ეჭვებს მერაბ კობიაშვილის მეუღლის მოსაზრებით, რომ მათ ჰქონდათ წინასწარ ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ 4 საათში ისინი ვერ დადებდნენ საბოლოო განაჩენს და მოითხოვდნენ დამატებით დროს იმისთვის, რომ მიეღოთ საბოლოო განაჩენი მერაბ კობიაშვილის საქმესთან დაკავშირებით. ხოლო რაც შეეხება თავად ბრალდებულს, ის მედიასთან კომენტარს არ აკეთებს. საიდან იცოდა პროკურატურამ, რომ 5 საათის მერე ეს ნაფიც მსაჯულები განაჩენს არ გამოიტანა. ანუ რატომ არ იყო 9 საათზე ბრალდების მხარე დარბაში? ანუ მიჩნევა საფუძვლიანი ეჭვები, რომ შესაძლებელია იმ ოთახში, სადაც ნაფიც მსაჯულები მსჯელობენ, რაღაც იყოს მოსასმენი, შეიძლება მოსმენა ან მიყურადება. განაჩენი აუცილებლად უნდა იყოს გამომართლებელი. ასეთი მოლოდინი მაქვს. რაც შეეხება თავად პროცესი უკვე 24 საათზე მეტია, რაც მიმდინარეობს. გორის რაიონულ სასამართლოში განიხილავენ მერაბ კობიაშვილის საქმეს. ადვოკატები ამბობენ, რომ საქმეში არ მოიძებნება არც ერთი მტკიცებულება, რომელიც მათი დაცვის ქვეშ მყოფი პირის ბრალეულობას დაადასტურებს. პროკურორებს აქვთ წარმოდგენილი მასალები, რომლებიც ადვოკატების თქმით არის სრულ მოწმის ჩვენებებზე დაფუძნებული და მათ მიერ წარდგენილი მტკიცებულებები არის საფუძვლიანი და დასაბუთებული, რაც აძლევთ იმის თქმის საფუძველს, რომ ნაფიც მსაჯულები გამოიტანენ მერაბ კობიაშვილის სასარგებლო ვერდიქტს. ბრალდების მხარე ეყრდნობა სრულმოწმეთა ჩვენებებს, რომლებმაც სამჯერ შეცვალეს გამოძიებაში ჩვენება და შემდეგ სასამართლოში კიდევ მეოთხე ჩვენება მისცეს. ასე რომ ჩვენ მხარეს არის სიმართლე, ჩვენ საჯულებს ვეუბნებით, რომ დაუჯერონ ვიდეო კამერის ჩანაწერებს, სადაც მერაბ კობიაშვილი ახორციელებს გამოფრთხილებულ გასროლას ფეხების მიმართულებით და შემდეგ იარაღს წევს დაბლა და ჩვენ საჯულებს თავაზობთ, რომ იხემძღვანელონ მოწმეთა ჩვენებებიდან ციტირებები წარუდგინეთ დასკვნით სიტყვაში. მტკიცებულებებით არ დასტურდება მერაბ კობიაშვილის მხრიდან განზრახ მკვლელობის ჩადენა. პირიქით მტკიცებულებათა უმრავლესობა, ყველაზე დამაჯერებელი მტკიცებულებები, რომლებიც საქმეში არსებობს, არათუ ადასტურებს, არამედ ცარსახად გამორიცხავს მერაბ კობიაშვილის მხრიდან დანაშაულის ჩადენას. შესაბამისად ჩვენ ველოდებით, რომ ნაფიცი მსაჯულები მას შემდეგ, რაც სწორად შეაფასებენ საქმეში არსებულ მტკიცებულებებს, მივლენ იმ დასკვნამდე, რომ მერაბ კობიაშვილი არის უდანაშაული. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ დღეს გორის რაიონულ სასამართლოში განიხილავენ 2020 წელს 16 თებერვალს გუდაურში მომხდარი ინციდენტს, რა დროსაც მოკლეს ახალგაზრდა მამაკაცი, ხოლო ერთი ადამიანი დაჭრეს და პოლიციამ ამ საქმესთან დაკავშირებით დააკავა სწორედ მერაბ კობიაშვილი. თუმცა ადვოკატები ამბობენ ამის თაობაზე იმას, რომ მერაბ კობიაშვილი იყო აუცილებელი თავდაცვის რეჟიმში და მას უბრალოდ არ ჰქონდა სხვა საშუალება, რომ თავი დაეცვა, შესაბამისად ამის გამო მიმართა რადიკალურ ზომებს.